აუცილებლად ფაჟიროვანი არგუმენტების გაცვლა და ყოველთვის ხდებით იმისიმედი, რომ ეს სიმართლეს აუცილებლად დაიჯერებენ ეს ადამიანები. ადრე თუ გვიან, რა არის ჩვენი სიმართლე? ჩვენი სიმართლე არის ის, რომ ამ ქვეყანას აქვს ისტორიულ შანს იყოს ევროპის ნაწილი და ეს იმიტომ არის ისტორიული შანსი, რომ ჩვენი წინაპრები ისტორია განაგრძობს და არიან ახალგაზრდები და ახალგაზრდებმა კარგად იციან რა გამოია რა ქვეყანა ისტორიის ფანძილზე. იბრძოდნენ ამ ქვეყნის ევროპული მომავლის, ევროპელთა და ჩვენი ტრადიციების ისების დაცვა, იმიტომ რომ ყველა ქვეყანა არის ტრადიციული ქვეყანა, იციან საკუთარი ისტორია და უცხოებიან ამ ისტორიას. არაფეთქებენ ოქროს საბადოებს, იმიტომ რომ ვიღაცები გავდიდრდნენ. არაზიანებენ კულტურის ძეგლებს, ყველა მითი გელად ირაქესია. მაგრამ საგანგებო, ეს გამოყენა ბიძინა ივანიშვილის სპეკულანტობს ჩვენი იდენტობით, ვითომ აღელვებს და იყენებს ადამიანებს იმისთვის, რომ დაგეშოს ისინი ერთმანეთის წინააღმდეგ. აი ხო ჩავხედავთ პოლიციებს, საქართველოს მოქალაქეებს, მე ვარ ადამიანი, რომელმაც გამოიარა ეს და მას ხომ საწყობა პოლიცია რაღაცა ბრალიერ უშ ეწერა. არც ერთი მაგები არ შეუერთა უჩალათებს, არც ერთი. მათ გაკეთეს კორიდორი და ეხმარებოდნენ ქალებს და ბავშვებს, რომ გამოეწიათ იქიდან. ამიტომ მე ზუსტად ვიცი, რომ საქართველოს დამოუკიდებელი ქვეყნის პოლიცია გადამწყვეტ მომენტში სწორედ საქართველოს ამსახურში ჩადგება, სწორედ ქართველს აიცავს. საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობის, სრული უმრავლესობის არჩევანი არის ევროპა. ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი